ახალციხეში მესხეთის მამულიშვილთა საგვარეულო კავშირი დაფუძნდა. ორგანიზაციის პრეზენტაცია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. საგვარეულო კავშირის წევრებმა პირველი მოთხოვნა უკვე დააყენეს. ისინი ახალციხეში ოსმალთა ბატონობისგან მესხეთის გათავისუფლებისთვის თავდადებულთა მემორიალის აღმართვას მოითხოვენ. მესხეთის მამულიშვილთა საგვარეულო კავშირის მიზანი ქართული ეროვნული ღირებულებების დაცვა და განმტკიცებაა. გადავწყვიტეთ, ყოფილიყო რაბატის მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფილიყო ეს დადგმულიყო ეს მემორიალი, რომელიც წარმოადგენდა იმ ისტორიულ მოვლენას, ანუ ოსმალთა იმპერიის განთავისუფლებიდან ამ მემორიალს და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ აქაც ერთი მემორიალი დაგვედგა. იმედი გვაქვს, რომ სწორედ მესხეთის მამულიშვილთა საგვარეულო კავშირი კიდევ უფრო, ესე იგი, წარმოაჩენს თავის საქმიანობას ეროვნული ინტერესების დასაცავად. ამის შემდეგ